ხელისუფლებას ვაფრთხილებ, კიდევ ერთხელ, ღმერთმა დაგვიფაროს. ამ გაწევ გამოწევაში და ამ ბავშვების ცემატყებაში ვინმე არ შემოგაგვდათ. ესენი ერაყის გზას დაარიგებია. პიკეტი კი არა. ნახევარი მილიონი ქართველი გამოვა ურლულიანი თოფებით და თქვენზე დაიწყებენ ნადირობას. ის მე უკვე მეში. ხილათ იყავი ბიძინა. ვინ არ შემოგაკვდეს? ან ამ დეპუტატებს, ან მოსამართლეს. და პოლიცია. ფრთხილად იყავით. ო რა იყო დღეს? თორე სახელი და გვარებით. მოგაკითხავთ უყველას. აი ფხეთის პოლიცია იყო. ხავში დაეტიეთ პოლიციელები რა. აღარ გიჩლიქავთ ენას.